Radyo orada yine bakıyorum. Artık o kadar arabada mesela Şenmaz Aygat'ı aldım. Nasıl kopya? Yani kanalist çarpıyor. Aa, bu ne kekülen umarım ya bunu ki böyle bir tane. Kılıç çempiyonat ya. Abi uyum ya bu. Ay maçat. Ağzını da kırdım. 10 dakika da. Bak da. Şimdi bak böyle bir pizdalı patat da var. Kapı tam da çok çok çok. Sanki kızım privet iz baku priyekat mi mabu. Orika müdürlüğü kadını sırada ise. Arka tapı diyor. Vesey onu mı görüşürüz da var. Εγώ δεν είμαι σίγουρο ότι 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 είμαι Ай, я бы удивился, что просто я могу идти, что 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 могу идти. Куда ты вар, блядь? А вот раз мусульман, я тебе что-то скажу. Ja, ich bin da. Opa.
სვანები მოდიან 4 ზია რა მაშინ რა ფიო. აბა ეს ვიდეო. ვინ მოკანა ვერ თუ შენ? და კაროჩი დაეჯახება. უნდა იგი საპოვინეს და დაუმტრია რა მას და გადმოვა და ოღონდ ისეთ სამართლიანი სვანები არიან რა. შენაგეწონ სამართლიანებიც არიან. ისო რა ფიო. თემოთ ის დააკეთებული ხო აი მერსედეს დაგვიწეო თავი რაგიენის ლაბორატორიაში თქვა. ბიჭო ხა როგორ ოთხმა ერას თემოთო როგორ აი აუდგები აი და დაუდგები. რაღაც ისე რაღაც აი ერთი ფსახიობის თემო ის მეტია. შენ უყურადღებო ხარ უყურადღებო ხარ ეს არ მომიწი ბიჭი ბიჭი ეს ჯორბია მაიას. შენ უყურადღებო ხარ მაგრამ არ მომიწი ხარ ყურა თვალი გამოიწვია და ისე მიყო. ოდა კაროჩე გავიყოთო რა მსვანება ინსტაგრამ კარგი ორი სვა ნიკით გადავიდა ბიჭო 3-2-ზე ვარ და ეხლა როგორ მიჩქუბოთო და ეხლა გადაამროლეს გაყვეს მიუმატა მოდი ვიცი შენ წადი საერთოდ ჩვენ თვითონ მიგეთ სვანი არის მაგარი საყიდა ვიცი აი როგორ მოდი მაშინ გადაიღო მერე და სვანი სვანი საზოგადოების წინაშე არ გავიცი ეხლა რა ამო ნახოთ არ გავიცი ხო სვანი ის მანქანის საყიდა ჩერდება. ფოკუსი აწეთით. რა არის ეს? რა აწეთით? ესო, მაგ ჯადოსნური სიგარეტი. აა, მაგ არის რა ჩემი სიგარეტი. ხო, ჯადოსნური მანქანაა. რა პონჩი? აიო, დაჯერქიო. პაუერ იმას წინ კედელია და დახუჭო თვალები უსვანს ეთქვის, დახუჭოს ეს. არიტებს დახენ გაახილე. ე, რა მანქანაში ყველა თვალებს დახუჭოს თავში დაცილებს. აუ, ამსვანს გაუგსორდება და იყიდის. იყიდის ჩავამესტიაში და დაჯერქი. ათქავს და დაუნის მშხარას მიდის და მიდის და ხუჭად ყველა და ხუჭად და ლაწარ და არის რომელს კონდა თვალები გახერილი თქვი დედა კიდე არ გამ არ გამ ჩარ რომ არ მოწოცა ის არა აი სა ერთი დამოყვა ერთი დები ხო და გასი მოეს აი მე ვერ ვიცნობა რა მართლა მე თვალები ეხა რომ მეცალოს კი არ და გამკიდეს აი მოგდებოდი სიცილი. მიყვარი მიდი. მიყვარი მილიონები რა. ხო და მილიონერი კი არ ვარ 60 ფაქტს ფაიქსში. ეგრო ჩავაკო მაგას ეფექტი აღარ ექნება. ვინმე დაუხედა იმას. რომ მე მოგცაი ასრი. ესე იგი დაგკნეჭა. კინოსტუდი რახ წავიდა კადრი. ოპა ირაკი დუბლი მე 14 რაღაც ეგავს და მეტია. კობაენ კადრი 21 დუბლი ო ო ეს ფერეთა კარჩე მაგარი გულია რა მიხოთ და სამეზობლოც ისეთი ყავს და ეხლა იზვენიბრა იზვენი ხმაურობთ ხო და ყოველ დღე იცვლის მანქანებს რა კახასაუბრს ხო და რატო იცვლი როგორ იცვლი ბიჭო მე კემინდაო მეცო მაგრამ ეხლა ცოლიო მიშლისო რა ეხლა ახალი მანქანა ვიყიდე ხვალ კიდე ახალი რაღაცა და როგორ რა როგორ თქვა თუ ეგო მე ვარ ოფიცერი. შენ ვიზი მაგარი. აი, კომო გამოვალე საღაცა. ამ გაუში ფასა ცოტახანში აქედან და მე. კაროჩო. რა აღარ მინდა არ ყვები ამას. კაროჩო. აღარ ყვები აზრი აღარა ხახა მე და ისო დაჯიქიო ბანკარებს და გასავლე როგორ უნდა იყოს და ყოველ დღე ახალიო და აი მაგალითად გამიჩერე სიგარეტები და ბაიჩეს კოლბაი დაუმიზნოა. ეგი ეგი ამას რა მალავდი ბიჭო ამ დეკა ახლა არ გადაიღო ნორჭამო აი არ ნორჭამ შემაც გადაიღო ნორჭამო აი მივიღე მარცხენა ფნა ზაგარ გამორჩა წავედი და წავედი საწახვე და დაასრულე ტურია შენ თუ იცი სპიჩკას როგორ სინჯავენ არის თუ არა ყურთან მიტან და მაწოს როგორ ჭამენ ისე? ყავას როგორ სწორენ? ყავას? ტელევიზორს როგორ ტავენ ისე? ერთი კიდევს გადასახავ და 4 ტელევიზორს ატრიალა. და ლამპოშკა, ელექტრო ტელევიზორს მაგიდასე. ესე უჭი. 4 ატრიალა. 4 ტელევიზორი რაღაც გასწორდები. სვანი ნახავს ლამპი. თბილისში ჩამოვიდა ლამპი, ნახა ინვესტორი და ვერაცვალე ბაგარი ლამპი ამნახა და მოთხარა კაცი წაიგო შონიში დაარჩო დაარჩო უყურე საიმასო რა და რა თით და მოტყუ მიწაზებს ხო დარანაირი ხე აკაცო აკაცო რა ხოდა კიფები ეს შანსი გავა რა кай ხაში იმში ცოტა თორე ხო ხედავ ვიზები სანუ ბიჟაზე კავა ტიპო პოლამიორა და
ჩუჩრა და იმ პაქტი არ არის განცხადა და არ არის არის мама ჩემ დაარცხა და დავიჭერდი და სხვა სხვა და თორთა ოდარი ოდო მას პრინცენო გაგვა ვიდეო ჩატ ხედავ კი იმორში საბა მე იმორში წუჩე კაი გეხვეწე სუდა და რა შენ მაჭა ორი ლუკა შეჭე მაჭა დავიდა აი სამო აუ რამდენი ისინი დავდო რა გავიდა ახალო გავიდა